საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ ვისაუბრებთ აგაგი წერეთლის ჩემი თავგადასავლის ერთ ეპიზოდზე, რომელშიც აღწერილია, როგორ შეიყვანეს აგაგი გიმნაზიაში სასწავლებლად. ეს გიმნაზია იყო ქუთაისში. როგორც გახსოვთ, აგაგი მწერა კითხვა ისწავლა ოჯახში. დედამ შეასწავლა, თავისი დის დახმარებით შეისწავლა. ასე რომ, როდესაც გიმნაზიაში შეიყვანეს პატარა აგაგი, მან ძალიან კარგად იცოდა ქართული წერა კითხვა. ამავე დროს მან იცოდა რუსული ანბანიც. საერთოდ ეს ეპიზოდი, რომელშიც აღწერილია მაშინდელი გიმნაზია, ბევრი რამით არის მნიშვნელოვანი. უპირველეს ყოვლისა იმით, რომ აქ კარგად წარმოჩნდება თუ რას ასწავლიდნენ მაშინდელ ბავშვებს გიმნაზიაში, აგრეთვე რა მეთოდებით ასწავლიდნენ, რა იყო, როგორი ვითარება იყო გამეფებული. და როდესაც ამ ყოველივეს წავიკითხავთ, ნახავთ, რომ საკმაოდ სასტიკი გარემო იყო მაშინდელ გიმნაზიებში და მათ შორის აი ამ გიმნაზიაში. სამწუხარო, წერა კითხვა და საერთოდ სწავლება იყო რუსულ ენაზე, რაც ძალიან ცუდი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვი პატარა ფაქტობრივად აზროვნებას იწყებდა სხვა არამშობლიურ ენაზე. და აკაკის ეს მიაჩნდა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ დანაშაულად. და აკაკი წერეთელი, ილია ჭავჭავაძე, იაკობ გოგებაშვილი ზრუნავდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ქართულ ბავშვს სწორედაც რომ ქართულ სკოლაში ესწავლა ქართულ ენაზე ყველა საგანი და ქართული ენით, ასე ვთქვათ, შესულიყო სამყაროს იდუმალებაში და შეემეცნები და სამყარო სწორედაც უპირველეს ყოვლისა ქართული ენის საშუალებით. ახლა მიუყვეთ, როგორ აღგვიწერს აკაკი წერეთელი გიმნაზიაში გამეფებულ ვითარებას. პირველად რომ შეიყვანეს ამ სასწავლებელში, გაოცდა, იმიტომ რომ ერთად თავმოყრილი ამდენი ბავშვი ერთად არ ენახა. წარმოვიდგინოთ, ესე იგი დიდი დარბაზი, კედლებზე გაკრული იყო ანბანი და ზოგიერთ კედელზე იყო გაკრული დამარცვლული სიტყვები და ბავშვს, ესე იგი, ამ კედლებზე უნდა წაეკითხა ეს ყოველივე და უნდა შემოეარა ყველა კედელი. ზოგი ბავშვი ამ კედლებს შემოივლიდა ძალიან სწრაფად, ზოგს კი ძალიან უჭირდა და ძალიან ცუდ დღეში იყვნენ ისინი, რომელთაც უჭირდათ. თანაც აქტიურად იყენებდნენ აღმზელები წკეპლას, რომელიმე თუ შეეშლებოდა, როგორც აგაგი წერს, მაშინვე წკეპლას დაარტყამდნენ ხოლმე. და ხანდახან ისე ხდებოდა, რომ დილას მისული ბავშვი საღამომდე იყო მშიერ წყურვალი. აკაკის გაუმართლა, რადგან მან, როგორც გითხარით, იცოდა წერა კითხვა და უცებ შემოირბინა ოთხივე კედელი. აკაკი ამბობს, რომ მე მაშინ ძალიან კარგად ვიცოდი ხუცური და მხედრული ანბანიო. რას ნიშნავს ეს ხუცური და მხედრული? მხედრული ანბანი ქვია იმ ანბანს, რომელსაც დღეს ვიყენებთ. დღეს რითაც წერთ, როგორ წერთ, ეს არის მხედრული ანბანი. ხოლო ძველ საქართველოში იყო როგორც ხუცური ანბანი, უფრო ადრე კი ასომთავრული. ერთი სიტყვით, სამი სახეობის ანბანი გვაქვს ქართველებს. ყველაზე ძველი ეს არის ასომთავრული, რომელსაც მრგლოვანსაც უწოდებენ, შემდეგ არის ხუცური და შემდეგ მხედრული. და ეს გარკვეულ დროში გარკვეული ანბანი გამოიყენებოდა ხოლმე. ხუცურს მაგალითად იყენებდნენ სასულიერო პირები. ისე დღესაც ეკლესიაში, როდესაც მედავითნე კითხულობს სახარებას ან რომელიმე ბიბლიურ წიგნს, მას ხუცური ანბანით დაწერილი წიგნი უჭირავს ხელში. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ნახოთ, ესე იგი, რანაირი არის ეს ანბანი და შევადაროთ ის მხედრულს. ერთი სიტყვით, ეს ორივე ანბანი რადგან კარგად იცოდა, ოთხივე კედელი სწრაფად შემოირბინა. აკაკი წერეთელი იხსენებს, რომ მან კარგად იცოდა რუსული ანბანიც, მაგრამ სამწუხაროდ რუსული ენა საერთოდ არ ესმოდა, იმიტომ რომ არც მის ოჯახში არ იცოდნენ რუსული ენა და აბა სან უნდა ესწავლა. ეს კი ძალიან დიდ სიძნელებს უქმნიდათ ბავშვებს, განსაკუთრებით იმათ, რომლებიც ახლად იყვნენ შეყვანილნი გიმნაზიაში. აკაკი წერეთელი წარმოაჩენს ძალიან ბევრ მავნე ჩვეულებას, რომელიც გამეფებული იყო მაშინდელ გიმნაზიაში და ერთ-ერთი ასეთი იყო. ბავშვებს ეკრძალებოდათ საერთოდ ქართულ ენაზე ლაპარაკი და შემოღებული იყო ასეთი რამ. ეს იყო თუნუქის ფირფიტა. და თუ რომელიმე ბავშვს წამოცდებოდა ქართული სიტყვა, მაშინ მას მიაჩეჩებდნენ ამ თუნუქის ფირფიტას ხელში.
და თან ესე იგი მისთვის უნდა დაერტყათ ხელზე სახაზავი. აი ასეთი წესი იყო და რა თქმა უნდა ბავშვები ძალიან ფრთხილობდნენ რომ ქართულად სიტყვა არ წარმოერთქვათ. Да, а ესე გადადიოდა ეს ფირფიტა ხელიდან ხელში და ბავშვები ცდილობდნენ რომ ერთმანეთისთვის როგორმე მიეჩეჩებინათ. იმიტომ რომ თუ მაგალითად დღის განმავლობაში გაკვეთილები რომ დამთავრდებოდა და რომელიმე შერჩებოდა ეს ფირფიტა ხელში, მაშინ მას დაშჯიდნენ, აიძულებდნენ რომ დარჩენილიყო კარგახანს გიმნაზიაში და ფაქტობრივად უნდა უსადილოდ გაეტარებინა დრო. ამიტომაც ბავშვები იყვნენ ძალიან დაშინებულნი და ფაქტობრივად დამუნჯებულნი, იმიტომ რომ ხმას ვერ იღებდნენ. აგაკი წერეთელი აღწერს ერთ პატარა შემთხვევას, რომ ჩემთან მოვიდა პატარა ანგელოზივით ბიჭი და ქართულად ძალიან ტკბილა და ალერსიანად დამელაპარაკაო. ისეთი გამოხედვა ჰქონდა ანგელოზური, რომ ვერც კი წარმოვიდგენდი თუ მატყუებდაო და ამიტომ მეც ქართულად ვუპასუხეო. და აღმოჩნდა, რომ იმ ბავშვს ჰქონდა ფირფიტა თუნუქისა და მაშინვე აკაკი შეაჩეჩა. აკაკიმ გამოართვა ეს ფირფიტა, მაგრამ გაუძალიანდა, რომ ნუ დამარტყამ სახაზავს, ხომ ვერავინ ვერაფერს გაიგებსო. მაგრამ ბავში გაჯიუტდა და როდესაც ასე ძიძგილაობდნენ და ეკამათებოდნენ ერთმანეთს, ამასობაში შემოვიდა მასწავლებელი და რო ყოველივე გაიგო, აკაკის ძალიან გაუბრაზდა, როგორ რატომ უარობ შენ ხო დაიმსახურე ეს სახაზავიო. და ამ ურჩობისთვის გადაწყვიტა მასწავლებელმა რომ ჭკუა ესწავლებინა და დაუძახა მაშინვე მცველებს რათა მათ გაეროზგათ პატარა აკაკი. აი ეს გაროზგვაც იყო წესი ამ გიმნაზიაში გამეფებული, ეს იყო ძალიან სასტიკი წესი. ბავშვებს სასტიკად, ესე იგი უსულგულოდ ექცეოდნენ და აკაკი მიცოდა რას ნიშნავდა როზგის დარტყმა და ამიტომ მაშინვე თავკუდ მოგლეჯილი გაიქცა სახლისაკენ და წარმოვიდგინოთ ეს სურათი, როგორ გარბის აკაკი და უკან მისდევენ მცველები. ჯერ ერთი იმ კლაში, რომელშიც იყო აკაკი, საშინელი ალიაკოთი ატყდა და ასე გულამოვარდნილმა მირბინა სახლში და განუცხადა მშობლებს, რომ მე იქ არ წავალ არავითარ შემთხვევაშიო. თუმცა საინტერესოა მშობლების დარიგება. ისინი ასეთ რამეს ურჩევენ: წადი, რა გიყოთ, გაგროზგონ, ეგ მარტო შენს თავზე ხომ არ არის, ყველას როზგავენ, მოითმინე, მოიჭირვე, მიეჩვია ამ ყველაფერს და ბოლოს კაცი გამოხვალო. ასე რომ თითქოს მშობლებიც იყვნენ შეგუებულნი ამ ამბავს და ეს რა თქმა უნდა იყო ყველაზე ცუდი ამ ამბავში, რომ მშობლებს არ ქონდათ უფლება რომ წინააღმდეგობა გაეწიათ. აკაკი საბედნიეროდ მას მხარი დაუჭირა ახლადმოსულმა დირექტორმა, რომელიც გვარად იყო კოცებუ, რომელიც დაპირდა რომ აუცილებლად აცილებდა ამ როზგებს მას. ეს კოცებუ ყოფილა საქართველოში უკვე დიდი ხნის ჩამოსული, კარგად ცოდნია მას ქართული, ყარებია ქართველები და ამიტომ როგორც შეეძლო ცდილობდა რომ ბავშვებისთვის ეს ასე თქვა სასტიკი სწავლა განათლების პირობები შეემსუბუქებინა და მართლაც აკაკი წერეთელი აი ესე დაბრუნდა გიმნაზიაში და კოცებუ ისიც მოახერხა რომ აეკრძალათ თუნუქის ფირფიტა, რადგან გარდა იმისა რომ ბავშვებს ასე ვთქვათ ასე უსულგულოდ ურტყამდნენ ამ სახაზავს, ამავე დროს ბავშვები საშინელ ცბიერებასა და ფარისეულობასაც ეჩვეოდნენ და რა თქმა უნდა ეს ხელს უწყობდა იმას რომ ესე იგი უზნეოთვისებები შეეძინათ და მადლობა ღმერთო აკაკი ამბობს რომ ეს თუნუქის ფირფიტა გადააგდეს, მაგრამ აი გაროზგვას კი ვერაფრით ვერ შეელივნენ, რატომღაც მთელ რუსეთს სჯეროდა რომ გაროზგვის გარეშე სწავლა განათლება იყო შეუძლებელიო და რადგან მთელ რუსეთს სჯეროდა, საქართველოს როგორც ვიცით, მაშინ არ იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო, იყო რუსეთის გუბერნია ერთ-ერთი და ამიტომ რაც რუსეთში ხდებოდა რუსეთის სასწავლებლებში, ის იყო პირდაპირ გადმოღებული, პირდაპირ უკრიტიკოდ, რა თქმა უნდა, საქართველოსიც. და აკაკი წერეთელი წერს, რომ ვინიც ის აი ამ გაროზგვას რამდენი ბავშვისთვის მიუყენებია ვნება და ის ყובה კიდევაც, რომ ხშირად იყო, რომ ერთი ბავშვი ხანდახან რამდენჯერმე გაიროზგებოდა ხოლმეო. მაგალითად, იხსენებს, რომ ერთი რუსი ბავშვი იყო გვარად კრიჟანოვსკი, ძალიან მოუსვენარი ხასიათისა. და ერთხელ ნახევარი საათი დააგვიანდა სკოლაში და ამიტომ გაროზგეს. შემდეგ იმ დღეს გაკვეთილი არიცოდა და ახლა მასწავლებელმა გააროზგინა. შემდეგ ზედამხედველმა ცელკობაში შედიშნა და იმან კიდევ გააროზგინა. ასე რომ ძრივს გადარჩა ის ბავში იმ დღეს ცოცხალიო. ის კი არა ზოგიერთი ბავში გადაწყვეტდა ხოლმე თავის მოკლასაც და არაერთი შემთხვევა ყოფილა რომ მაწვილი გადავარდნილა რიონში და შემთხვევით გადაურჩენიათ.
იყო ძალიან ცუდი მოპყრობა, ასე ვთქვათ, ბავშვების მიმართ მასწავლებლები ხშირად უწევდნენ, ვთქვათ, ყურს, ისე რომ ხშირად ააგლეჯდნენ ხოლმე და ასეთი მაგალითიც აქვს. ილია აკაკის მოყოლილი, რომ ერთი ბავშვი იყო გვარა ჭაჭიაშვილი, რომელსაც დიდი ყურები ჰქონდა. Და გამხეცებულმა ზედამხედველმა ერთხელ რაღაც მიზეზის გამო თითქმის შუამდე აახლიჩა და ვერც კი მოასწრო მოშუშება, ვერ მოუშუშდა ასე ვთქვათ ამბავს ყურები, რომ ისევ რაღაცის გამო ისევ აახლიჩეს ეს ყურები და ამისი არაერთი მაგალითი არის მოთხრობილი. აკაკი წერეთელი ამბობს, რომ მეც არაერთხელ მქონია მსგავს შემთხვევა დასჯისა, მაგრამ აი გაროზგვით კი არასოდეს არ გაუროზგივარო. თუმცა ერთი ამბავი შეემთხვა მას, რომელიც მთელი სიცოცხლის განმავლობაში გაჰყვა როგორც მძიმე მოგონება. ერთ დღეს ბავშვმა მოიტანა რომელიღაც მოსწავლემ კლასში ხაჭაპურები და ბავშვმა გადაწყვიტეს, რომ ლატარია ეთამაშოს და ვისაც შეხვდებოდა ეს ხაჭაპური, ნუ ის შეჭამდა. ჩამოწერეს სია და ყველამ დადო თითო კაპიკი და გადაწყვიტეს აი ესე გათამაშება. ამ დროს შემოვიდა მასწავლებელი, ეს ყველაფერი ნახა, რა თქმა უნდა, ძალიან გაბრაზდა, განრისხდა, ყველა ბავშვი გამოიყვანა რიქში, ჩაამწკრივა და სათითაოდ ურტყამდა ხელებზე, მარჯვენა ხელზე, რა თქმა უნდა, რომელთაც მოაწერეს ხელი ამ გრძელ სახაზავს. და აკაკი წერეთლის გვარი, რადგან წლზე იწყებოდა, ის თითქმის ბოლოში გავიდა და აკაკიმ იფიქრა, რომ ხერხი ეხმარა. და გამახსენდაო სულხან საბას იგავარაკი მელი მოძღრად. იქ როგორც გახსოვთ, მელა მოატყუილებს მამალს, ძერას და ოფობს. და სანამ ესე იგი ის ესაუბრება მამალს, ესაუბრება ძერას და მათ თავს მოწყვეტს ბოლოს, ოფოფი აღმოჩნდება, ჭკვიანი ხერხს გამოიყენებს და თავს გადაიჭენს. ერთი სიტყვით მომაგონდაო ოფოფი და გადავწყვიტე მეც ხერხი მეხმარაო. და როცა მასწავლებმა უთხრა, აბა გამომიწოდე ის ხელი, რომელთაც მოაწერეო სიაში ხელი, მე მარჯვენის ნაცვლად მარცხენა გაუწოდე, რადგან მარჯვენით წერდი და მინდოდა, რომ გადამერჩინა ეს ჩემი ხელიო. მასწავლებმა დაარტყა აკაკის მარცხენა ხელზე და მერე ეჭვი გაუჩნდა, ჩაეკითხა და რა თქმა უნდა მეორე ხელზეც დაარტყა. და აკაკი წერს, რომ ძალიან ვიყავი განაწყენებული, ძალიან მტკიოდა ორივე ხელი, მაგრამ უფრო მეტად მტკიოდა გული, რადგან ჭკუაში წავაგეს. ხვებმა თუ მხოლოდ ერთ ხელზე, ასე ვთქვათ, დაარტყმევინ ეს სახაზავი, მე კი ორივე ხელზე დამარტყესო. იმ დღეს კიდევ მოხდა რამდენჯერმე აკაკის სახაზავი, იმიტომ რომ ჯერ ერთი შემდეგ გაკვეთილზე კარგად ვერ დაწერა და ამიტომ დაარტყეს კიდევ და მოკლედ რამდენიმე მიზეზი კიდევ მოუგონა მასწავლებელმა. ასე რომ აკაკი წერეთელი წერს, რომ მე ამის შემდეგ ისე გამიფუჭდა ხელი, რომ ჩემი ნაწერის წინანდელთა შედარებით უფრო უარესი იყო. ის კი არა, როდესაც გაიზარდა აკაკი წერეთელი და ძალიან დიდი ხანი გავიდა მას შემდეგ, ხანდახან მის ნაწერში უცებ რაღაც ისეთი ნაწერი გამოკრთებოდა ხოლმე, ისეთი რაღაცნაირად დაწერილი, რომელიც თითქოს არ გავდა მის ხელნაწერს და აკაკი წერს, რომ აი როდესაც მომაგონდებოდა ის ამბავი, ყოველთვის უკვე ხელი აღარ მემორჩილებოდა, რომ წესიერად დამეწერაო. ასე რომ აკაკი წერეთელმა ეს ამბები იმიტომ გაიხსენა გიმნაზიაში სწავლის მეთოდების შესახებ, იმიტომ ისაუბრა ამდენი, რომ ერთგვარი რჩევა მიეცა მასწავლებლებისთვის, იმათვის, რომლებიც განაგებდნენ სკოლებს, რომ ბავშვებისთვის ასე სასტიკად მოპყრობა არის ძალიან ძალიან ცუდი, ეს ამახინჯებს მათ ბუნებას, მათ სულიერებას და ძალიან ცუდად მოქმედებს ერთი სიტყვით მათ აღზრდაზე. აი ასეთი იყო ეს ეპიზოდი. ვფიქრობ, რომ თქვენ დაინტერესდებით და ჩემს თავგადასავალს აკაკი წერეთლისას მთლიანად წაიკითხავთ. გმადლობთ ყურადღებისათვის.